პირველ რიგში, ვინც არის სამხილებელი, ისევ დაუბრუნდეთ, ხო? სახარებას. ეს ვართ ჩვენ ღვთისმსახურები და მორწმუნე ადამიანები, აი ეკლესიური ადამიანები რო გვქვია. ჩვენა ვართ სამხილებელი, იმიტომ რომ ჩვენ თუ აქ ვართ და რომელი ჩვენთაგანიც ღალავს ქრისტეს სახელს, მის სიწმინდეს, მის სიყვარულს აკნინებს და არამართებულად წარმოარჩენს დანარჩენი საზოგადოების წინაშე, კი ბატონო, ესეთი ადამიანები მკაცრად უნდა ვამხილოთ, მაგრამ პირველ რიგში მხილება საკუთარი თავიდან უნდა დავიწყოთ, ეს არ დაგვაუწყდეთ. და იმის გარეთ ვინც არიან, ზოგი მონათლულია, ზოგი მოუნათლავია და არ არიან ეკლესიის წიაღში და იმათ მიმართ რომ ხარ ჩასაფრებული და რაღაც შეეშალოს და მიუთითო, ეს არ არის სწორი და მართებული. შენ ისინი უნდა მოიყვანოს სიყვარულით, მათ მხილებით კი ვერ მოიყვანო. თან მით უმეტეს უსიყვარულო მხილებით კი ვერ მოიყვანო. არამედ მაგალითით სიყვარულის, თავდაბლობის, თანაგრძნობის მაგალითით მოიყვან მათ ეკლესიაში.